Tamam, zine. Go to your place. Adelu. Ne gura e khla ege. Kho main sar damadzin. Dili tar guadzineb. Ghami ar guadzineb. Shabatia, she ce mi sa, she guilea da guidzinu. She guidzilea, she guidzilea. Ia s-o gure gard. Ca i-am indiat gres. Eu sunt si maxa ridel. Ce te smaga i goda ina ha. Nu e ingri, ocea. Sucu bena ze da porcu na zero har. Max, can I have my hand back? Imena ce am tot gona bur. What the fuck, mi-a gutu neva Max. Ai ai ai. Ha. Ora ca ia. U. Da mi sa khure. Ok. Gai, șo, gamis. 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 Madluba. Cigari. Im sa khure, kai mo pkhamas. Oclet, gavu guzet, arendere, v-am întajat pe profesor Roger Videos, what is replace, a gavu gero maxi s-a dat mai imunob, tacom mitralo, mă diceam o ireu. Da, ca bun, nu hot ven ochi. Och, și ni de tot. Max, ce-am o eterie, hă. Arce, imdena ჭკვიანია, რომ ამას აღებს თავისი, არ და ადველი გასაღები ნამდვილად არ არის. Და მიძრება და ჭდება დასაცმელებზე, ანუ თბილია, კომფორტულია, როგორც ასეთი სიცივით არცივა ეხა ამას. Გარეთ აი მშვენიერი ამინდი არის, ხო? Მაგრამ კომფორტულობა და სიმყუდროვეა და რა ვიცი, სიბნელეც ცოტა. Აი, ვასე Na, e chlap, nu ce am avut eu. Am avut smerte, chelit, da. Am avut smerte, chelit, urșe, dul, pasarom, stop recording. Nu clădea, hapirul sat, iar istam, audio art galit, balcon ze, au jumped. Zvaș batonic, gurlo de vac. Nu, ok. Viro, viro. Maxi, cam. Măi, măi. Măi, măi. Soco, salata, puri, uscoplanteli, piva. Na, cai, am intit aici tebi. Gigi. Maxi. Cai, ce-am scam să-și ia horul? Ce-i atare? Am ales, dar e greu și e greu de aici. Ce mi-l am mai zis, vin ali? Ce am mai zis, nu e simpatic. Simpatic, uria, o pantera, na. It's my place now, fuck you. What do you want? What's up with the face, bro? Ce te-ai văzut mai ești mins, uirați mezi obleme moine, n-ai mine dat cu ita cu urebi, chis gos. Max. Max, ieri dat cu ita. Sunevi mă zdista, cu vază iar are mici. Nu cu ar sunevi. Mere gare de gavidet, tu mecna nervi. Gekneva, gekneva, se duc. Am văzut să tankeb 6-ul neba arigo. Pauză. Tankeb 6-ul neba, mama. Pauză. Ola tankis cirdeba food break mainz. Coffee break tu...
ხოლმე. წამ, ახლა მე აგიყვან ხელში და ისე გაგიყვან გარეთ. ცოტა გამზეურდეთ. თორა ბიზდეც. ნო. დაწვაიგე. ვერ ამ აქტი ვერ მიდიხა, არაუშავს. ცოტა ხანი გაგიყვან გარეთ 15 წუთით და მე შემოვალთ ისე. გამისი არ მინდა გარეთ. ლულ. ჩამწახა. Nai, cam o... Nai, dintr-o să gândi gărde. Nu gândi să gândi, nu. Eșa, ta să răbiați anul. Aia, ar ok. Ta-s. Ama să ha goni, ar o veterinar tan mi-i cost. Da, un gândi, da, un gândi, ma gândi, ma gândi. Am văzut că tot anul ăsta nu am văzut nimic. Cam o edit garet? Ți-a dat sunet, ți-a dat gani Martiva drum cu cot. O, guli rogoru, ți-ams? Are ușu, s-a dat. Cam o, vidă, da, vidă. Acro carcă, nu dirigul. Așa. Păi, ai Ale avea coavile pe mă uțuri tot. O să un minut. Maxine, ai coavile sena. Bine. Ai rogoria, mi-a răsăm să curși gamul de var. Cari, uberaus, scoata șoris, romelit și energa, gigi, arahilia. Când am văzut ce suim, se Gaia mi ce gamu de har. Și chat la hoșină. Ai ese rau. Si ma galeze urcevni ațata. An ufă zevi dan hedaus ra ahteva rogor hleva da ravat. Sami stu sari zalean didi trebuie. Asta ce doua sunt sahșe în gare ca de fan. Ai tata romul pane vii sa diro iseti scoil mi dorom el sa si ikne voda zivi tata da garit nakle vatim dor zas scoil tis ga ser ne bom tata tros ro garit ga iser ne garit gamu garit gamu garit gamu amas didat mot cum ele va magi si ara bola presta vii sa corsun corsem na oh tio da cani gani au des da acur de sa ke turi ke turi tan gaia mi dia cum tis as gaia shabati tgeari scota shorestam ne domat sara sa tu meliu tamet filmul shula de Nu găsim eu. Digo. Fahax roe, hedaus verhideva, vinarian, raundat, ramdeni halhit scorof, tu ne dar se po. Mai. Tot da multe, se gândește. Mistere, vinari, raunda, la tomarisa, na de șem. Manam de sanam gare tort video render de bom. World of Tanks video იქნება replay, სხვათა შორის playlist-ი შეიქმნება World of Tanks თემაზე, კლანისთვის ძირითადად, ბუნგერებისთვის და ნუ პირველი ჩემი ვიდეო იყო და მე ნელ-ნელა ბიჭებს მომაწყდა replay-ებს და მათ replay-ებსაც დავდებ ნელ-ნელა. უკვე ღრუბელი გადმოვია, ვერ მოასწრებ ჩაც მაგახსას იმენა ეგრევე ღრუბელი ძმა ხთქეში. აა ასე შემდეგ. ნეო მაქსი. დედა რა დაძაბული ხა, ნუ გეში. Ha-ha-ha!
არ მენდობა ბოშო. სვეჩი არ არის. არ ბოსტანო პროჩერდება ხოლმე. მე ვერი. არ და მე ჩვენ ვაჭმევ, მე ვაჭმევ. დაიბრალე. მაგ სახში ამისათვის. დაიბრალე. დაიბრალე რა. ფული ხო გვინდა საჭმელი? ვის მოაქვს საჭმელი ფული? მე ვინ გადაგიხადა 25000 კრონი ოპერაციის? მე მამ ჩემი არის ძმაკაცი. და თაკოსთვის არის შვილი. და მე მიტრაკებს თაკოს არ უტრაკებს. გავიღეთ კარი. შენ ტერიტორია გაიჩიტე, ო მომეფერა. მადლობელი. რომ დამპორწყრენ და გამწピზდე და ჩამピზდე ეგ არ აუშეს, ხო? აი და ეხა. გადიდგულება. ეს არის იმენა ონლაინში კერებავში. ცოტი. აქ ზის ხოლმე. აი აქ ზირთადად კონკრეტულად. აქა. ნუ ეს თავის ადგილზე და აქ ხოლმე. ნუ აქაც იჩდება ხოლმე რა ფანჯარასთან პადაკორნიძე. და უყურებს ხოლმე აი აი ხეზე წინ არ ვიცი შანს თუ არა არის კაჭკაჭის ბუდე. და კაჭკაჭები ჩითონ ხოლმე რა. და აქი აი აქიდან იმენა ვისა ბიჭო ჩემე დაგიტრე ყველაზე კუც მოგაჭრი შეხცოვ და რამე. გარეთ ხო გავიყვანეთ იმენა ეგრევე ჩმოშკა. ეგრე რა. სახლის კატა არის მიჩოულია სახლში და ხა კარგია რომ გაიცენა. მაინტერესებს დღეს განმავლობაში როგორი იქნება ამ ყველაფრის მერე. ამიტომ რომ ასე თუ ისე მაინც ანუ დატვირთვა არის ამისთვის ეს ყველაფერი. ვერიდანს ესეთ ნაგრუსკებს არ უყურს ასე ამოვნოს მან ხანდახან ჰაერზე გამოსვლა ცუდი არ არის. სულ თელი ცხოვრება каранტინში არის ასე თუ ისე და რა ვიცი. არ არის კარგი ჩემი აზრით. მოკლედ ნახოთ დღე როგორ გაგრძელდება. ეხა არის რომელი საათია? ეხლა არის 3:10, 3:09-ია. ნახოთ დღე როგორ გაგრძელდება და როგორ იგრძნობს თავს მაქსი დღის განმავლობაში. რა შეიძლება მის ჯანმრთელობას ყველაფერი რიგზე აქვს. ოპერაციები ყველაფერი მან ჩაიარა, кайხმის წინ. ფუ. ხო და რა ვიცი არის რა, ჯანზე, ხოძე. ხო და გარეთ ყოფნას ნელ-ნელა მივაჩვევთ, იმიტომ რომ ზაფხული მოდის და უფრო ხშირად გავიყვანთ ხოლმე გარეთ, რადმე თუ დათბა გარეთ. მოკლედ ნახოთ რა როგორ იქნება. მოკლედ 1 საათი გავიდა და ახლა 1:30-ს გარეთ გავიდა. ვიდეო ავტვირთე. კლანს პლეილისტი შეიქმნა, მაგრამ ეგ მე ეხლა არის მაქსის ჭამის დრო. ნახოთ როგორ ჭამს მაქსის საჭმელს. ვის საჭმელი მდებარეობს? თეთრი მდებარეობს აქ. მაქსი არის იქ. მობზანდა. სტარო მაქსი. მოდი, მოდი. ჭამის დრო. ეს არის მაქსის ტიპ, ანუ მაქსის სპეციალური საჭმელი არის. მოცადე. ოპერაციის მერე ეს საჭმელი გირჩიეს. ნუ ეს არის, ანუ იმ პრობლემას ეხმარება, რაც მაქსის ჯერდა და დაბურობა და ისინი რო აქვს. ოპერაციების გამო აი აბა მაქსი, მაქსი მოჩვენე. მოდი. მაქსი მო тати Аба, а მეორე тати? Хоча. Макуше? Айс. Упасо дараფერი არ ხდება. ეს მაინც გააკეთოს მინიმალურ, ხო? რაც მოეთხოვება. აბა, მაგ ისე ჯანს ახლა. მერე გავაგზავნებ, მერე ცოტა საიძინებს სავარაუდოდ და მე საღამოსკენ თამაშის დრო მოუწევს. გარეთ გასვლა უნდა. მთელი დღე ეძინა. მთელი დღე. ეხლა ცოტა ისეთი მოწყენილი ხასიათია. აი. მაქსი. ჩამოواردები мама. ჩამოواردებად. გონეთ.
ani ise patara studia mouzqet patara akrobatika gvachvena dges maksim tamashis momenti khonda ekhla da miketuri da aketuri da ravits vetsadet ro gadagvego slow motion shi da mteli ambebi am samsukharot ganateba ar gvitsqobs khels da აუცილებლად უნდა დავითრიო ელგატოს კილაიტი და მე კაი განათებით მოხვდეთ ხოლმე ცრატები და ვიდეები. მე კიდე თამაშობს, მან მაგარი დაიღალა. ძალიან დაიღალა დღეს. დიდი დღე გქონდა. მოგზაუნდით. ოკეი, ვასება. მოსვლა ხოლმე. მოკლედ ესე ვამთავრებ დღევანდელ დღეს. აა უკვე ძილის დრო არის. ლოგინი გაშლილია. მაქსიც მზად არის დასაძინებლად დღეს, მაგრამ დაიღალა ძალიან. და რა ვიცი, ნახოთ რა როგორ იქნება. იმედია ისე ამონოპტიდოთი და იმედია მოგეწონებათ. ლეო მაქსი, კაკი ბიჭი ხარ დღეს, მაგრამ აჩვენე თავი. ყველანაირად იმე. ლეო მამა. ჩემილა მოხარა, გაბუდულია. ჩახვალ. ერთი. ალო. დუში და წყალი არ უყვარს ჯერის დღესავით, იმენა ვერ რიტანს, მაგრამ აი ეკრანთან გადა ფეის. ო ვერ დავაფიქსირე გადდები. ალთან თამაში ამ კრანთან უყვარს თამაში. მამ ვერ ხდება რა და როგორ არის რა. მამ დედა და როგითხათ რომ დასველება არ უყვარს რა. მამა ინტერესებს. ძალიან ცნობის მოყარე ტიპი არის. მოკლედ ესეთ განათებულ ფონზე, მიდრო ყველაზე კაი განათება ამ ოთახში გვაქვს. ტუალეტი. დავამთავრეთ დღევანდელ დღეს, იმედია ისე ამონეთ ვიდეოთი. თქვენთან იყო თემო გვარაძე, მაქსი, იქ გაგოს გამოჩნდა სადღაც ვიდეოში. მოკლედ ბევრი სამუშაო მაქვს, ეხა წავალ დავიძინებ, ხოლმე დავიღებ და დავიწყებ ვიდეოს მონტაჟს, რენდერს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენთან იყო თემო გვარაძე, აბა ჰე, აბა ხო და მომავალ შეხვედრაზე. მაქსი, დავემშვიდობე მაინც. მაქსი